სალომე, საიდან წამოვიდა ჩაქუჩის თემა? არ ვიცი. ესეთ ჭორის დონეზე ვიცი, რომ რო კითხეს, მერე თვითონ რო კითხეს, რომ კი, მაგრამ ჩაქუჩი თუ თავს ჩაგარტყაო, მერე დღეს კაფეში როგორი ჯექიო, ანუ ხო აბსურდია. არა, ის ჩაქუჩი არ ქონდაო მოტანილიო, ჩვენ რო ვიცით ჩაქუჩი, პატარა მოქონდა მოტანილიო და პატარა ჩაქუჩი, არ ვიცი როგორია, ხალხო, მართლა არ ვიცი. სათამაშო ჩაქუჩი. ალბათ, რაღაცა ისეთი რო იყიდება კომპლექტები, ხო იცი, აი რაღაცა ხერხი, ჩაქვი, რაღაცა ბავშვების, ალბათ ის ქონდა ატანილი. არ ვიცი. გულწრფელად ვერ ვიგებ. ეხა ხერხი ალბათ იფიქრა, ხერხი ძალიან ფანტასტიკის სფეროა. ჩაქუჩი უფრო ისეთია რა. იარაღს ეხა ვერ დამაბრალებდა, მიხვდი? იარაღიც ძალიან მძიმეა ალბათ და ჩაქუჩი ანუ ხო, ჩაქუჩიც და ხო დანაც სხვათა შორის მაგ ყველაფრის მერე დამიკავშირდა ერთი კომპანია და ყიდდა აი რაღაცა ხელსაწყოებს და მითხრა, თქვენი იმის მერე მე გაყიდვები მქონდა.